ეს არის ჩემი პირველი პერსონალური გამოფენა, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. წარმოდგენილი მაქვს მინის ნამუშევრები, რომლებიც შესრულებულია სხვადასხვა ტექნიკაში. ძირითად იმასალა როგორც თქვი არის მინა, ასევე დამხმარეთ მაქვს გამოყენებული ხე, ქვები, თიხა და ასე შემდეგ. ეს ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ჩემთვის, იმიტომ რომ მინა არ არის საერთოდ გავრცელებული საქართველოში. ამ გამოფენაზე არის წარმოდგენილი ნამუშევრები, რომლებიც 4 წლის განმავლობაში აკაკეთებული, ანუ როგორც ახალი ნამუშევრებია, ასევე ძველიც. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი მასპინძლობს ფესტივალ ფანარტის რჩეულს მარიამ მარკაროვას, რომლის პერსონალური გამოფენაც გამართა ჩვენ ამ ფესტივალის ფარგლებში. თითოეულ რჩეულს შევპირდით ინდივიდუალურ ღონისძიებებს და დღეს სწორედ ის დღეა, როდესაც მარიამი თავის ნამუშევრებს უკვე ფართო საზოგადოების წინაშე წარადგენს.